მეგობრებო, ეხლა უნდა გაჩვენოთ აი ესეთი საინტერესო რაღაცა, უნდა გავაგზავნოთ ჩვენს მომხმარებელთან მოლდოვეთში. გაჩვენებთ ეხლა ეს რა არის. შეხედეთ. ოფისებისთვის, ბანკებისთვის, რა ვიცი, სადაც ხალხი მუშაობს დიდი დრო სავარძელში, აი ესე ჯდებით და წელს რო არ ქონდეს პრობლემა, უყურეთ რას აკეთებს, იჭერს თქვენს წელს, მეგობრებო, არ არის ჩავარდნა უკან სავარძელთან და რომც მიეყუდო, შეხედეთ, რომც მიეყუდო, ჩვეულებრივად ეს უკანა ზურგი ხო გადადის და ეს ჩვეულებრივად გება თავის ადგილზე რჩება უფრო სწორედ. აი ეს. ანუ თქვენ წელი ყოველთვის გაქვთ სწორედ. და აი ესეთი რაღაცა არის სპეციალურად გამოგონილი, ძალიან მაგარი რაღაცა არის, 200 ცალს უგზავნით ეხლა ჩვენს მომხმარებელს. გუშინ გავმიგზავნა სურათი და მთხოვა თუ მოიძიებო და რა პრობლემაა, ნებისმიერი რამე შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ და ნებისმიერ რამეს მოვიძიებთ. ასე რომ თუ ვინმეს დაგაინტერესებთ მეგობრებო, შეგიძლიათ შეგვეხმიანოთ, პირველ კომენტარში მივამაგრებ ფასს და ასევე შეგიძლიათ როგორც საცალოდ, ასევე საბითუმოდ შეგიძლიათ შეუკვეთოთ. კომენტარში მიუთითებ მე საცალო ფასს, ასე რომ ჩვენი ტელეფონის ნომერი არის როგორც TikTok-ის პროფილში, ასევე Facebook-ის პროფილში არის WhatsApp-ის ნომერი. მოგვწერეთ ან დაგვირეკეთ.